შენ გენაცვალე. რა ჰელიკოპტერი რა ვახ? რა ოქნა, შენ რა ვახ? რა ვიცი, მე რა გითხრა, მე ხე ვარ საზამთროსო. ანუ? ანუ მუცელი მეზდება და ყუცი მიხმებოდელი. რა უკვე შენ იყავი, კარგად ვიცია. ახალგაზრდა ვიყავი, კარგად ჩემ თავს რაზდევ. შენ რა შოვი, რა შავ, რა სვა, საიცა ხარ, სად მიდიხარ, საიდან მოდიხარ? რავი, აგერ გელაიასთან ვიყავი, რო უარე მე ვინახული. რა ჯერა, გელაია, სანამ? თვითონ არაფერი, რაც ცოლს გაშორდა და პატარა დეპრესია. რა მითხარი ეს ბიჭო? აი ახლა რას გლახ. ხო გამიხეთქა გული, ხო გამიხე. რაი მე რა ვერსია ითქვა, მიზეზი რა არისო? რას ამბობს გამოძიება? რა გეიგებ ახლა მაგას მასე მარტივად, მაგრამ თვითონ რაფერაც ამბობს, ლოგინში ვერ ვეწყობოდით ერთმანეთს. ვიცინები ძია აგე. ყველა ეწყობოდა ლოგინში მაგვაგვეს და რაღა მაგი ვერ შეეწყო, მან და მაინც ერთი. რა ვიცი, სიმართლე ეგია თუ გინდა, ეგ სიმართლე ეგია. მაგრამ ადამიანის არ ესმის, ვიზია. ვარიგებ ჯგუას და შენც მაგას გეუნები და თუ გამიგონებთ, კაი იქნება. მაგასაც გეუნებოდა და აქამდე ესმის. ამის დაიტარეს რა. გავარებე თავი ერთ. არა უშავს, მაგი გიმიხედავს თავს, ვერ ვეცოლი იყო თუ მეშვიდე და დააყენებს ერთ კვირაში მამამის ახალ გოგოს თავზე. მე რა ვქნა თუ არა? აბა ბიჭო, ხო, შენი თქმის არ იყოს ემერია, სათვალე, მე რამდენი ცოლი მოყვა. გედევირი ეგ იგი მეცოდება, იგი მაგას დაუჭის. მოდელია გა დაუღია პირი. რა ქვია, მი ბიჭი კაცო, მეჯვარე როა მაგის? ლუგაია, მაგაჭირვებული ბიჭო, სულ მეჯვარე, შერვალ კოსტუმი ძირავს ბავშვს, დაისის ხელი აქვს გაჭირვებული, მამამისი შეხვდა მათი. რაც მაგარ გელაია საგირა, მაგის ცოლებიო და მაგის სინედრას სიმოვრე გავთავდი კაციო, 800 გრამი ოქრო, ნახეთ მაგის ქორწილებული, ვერ წამეიჯდა ოჯახმა წელი. გამანე გლახა ხო ეს ჩემის განაშენა და სხვა ისე რა მიგვირს, შენ რატო არ დაგიძახის, მაგ მეჯვარე და დედამ გასწრე. რა შეიძლება, რაც თუ კაცი ხარ. ქემიძახის, მაგრამ აღა მაგი ცოლებს ვაწყებლიებ თავს, მეტი არა მაქვს საქმე რა, მანე. ეგ რა ცოლები, რა ბიჭი ხარ. მართალი ხარ ვიცია, ემასე უნდა ეიქცე. ეი, მე ბიჭი კი არ არის. ბიჭოია, მოდი მე ისი, ბიჭო აქ. რა შორიდან მიდიხარ, ბიჭო, რო გაგვიარე გვერდი. რას მიათრე? კომპიუტერის მონიტორია რა არის? მერე სამი გაქვს. სამი მაქვს და ვასეინებს, აწე ვიღებ ახლა. ეგერე ჩამბა, თქვენ გასაკეთებლად კაცო. გასაკეთებლად არა და გუშინ ვნახეთ სიმსიმონო. თუ იცინოდა თუ რამე რაც არის. რა ეტაკა? რა დედის ეტაკა ამას, რა ვიცი, ერთხელ გადავწყვიტე. რაც ხარ ინტერნეტში, რაც ხას უყურებ თქვა და თეთრი ბოლი ოუშვა, ბიჭო. კაი, გაც გაფუშტა? არა! რომის ბაბი ეიჩია. გადი გაებიდი აქედან. ვიღაცა ხარ შენი. გუსაქმური მაიმუნი ეს. სამი აგა. წამო ვიზე გაყვე იმას, რომ ემას შენდას პროფილაქტიკაში მივიდა, ზე კი არის სადმა გაგებე. ბიჭოია, მე ისე რო არ არის შენი საქმე, კომპიუტერი მოკიდე კალკულატორს ხელი. არა ძმაო, არა მუშაობა შენ გენაცვალე საერთოდ რა. დღეს აგე მთელი დღეა, აქ დღე ვარ აგე და ერთი კლიენტი მყავდა და იგის მისია იყო ბიჭო. არა მუშაობა შენ იჭირები. აუქნა არა მაქვს ძმაო შენ. კაი ძმაო, კაი. ვინ იყო ბიჭო, როტირი ხარ? მერაბია იყო 50 ლარი მას ესხება. იცი მე რატო არ მიეცი? ვერ გივიგე, არ გაქვთ რა, აი. ე ბიჭო, კი მაქვს, მაგრამ მაგას შარშან რო ასესხე 100 ლარიანი იმ დროს მომიტანა შოთა რუსთაველი ვეღარ ვიცანი, შესაძლოა. გადაგისენდა და ბიჭო ისე რა მაგის პასუხია სიმონ და მე იკლო ბიჭო მუშაობა, მაგრამ არა ბიჭო იმდენი ხალხი. მე იკლო, მაგრამ მე მიხარია რომ მე იკლო, ძალიან კაია მაგრამ. რა გიხარია, შენ ხო არ უმერო? ბიჭო, აქედან წევიდა ჩემი ძმა ამერიკაში სატაქსაოდ. მერე? და იქანა უფრო კაი ტარიფებია, ხო იცი შენ და რამ გაყო ჩემი და ჩემი ძმის ქონება. ამიტომ კაია. ისე მაგარი საშარო საქმეა ბიჭო ეს ტაქსაობას. ამ დილას გამევედი. სამსახურიდან გამევედი და ვიღაცა გამოქროდა სიმონ და კინაღამარ დღლიზა და გამაპო შუაში ბიჭო. შენი ბრალია ძმაო, მერე შენი ბრალია, ვისი ბრალია? ბრალი რატოა, ვერ გევიგე. 1992 წლის რუკი დადიხარ და აფარებული და გლაბაო ისე. ისწავლე, ეგ გუგლმეფი თუ რაღაცა ოხრობა, ფანქრითო დადიხარ, ბიჭო, 21 საუკუნეში, კაცი. ვინ ახარ, გამაგებია? ე ბიჭო, გუგლი კი არა, საათის ცნობა ვერ ვისწავლე. რომელი საათია? რა ვიცი, მე ჯერ ნახავ. 5 არის. აუ! ბავში მყავდა ბიჭო სკოლიდან გამოსაყვანი და დამავიწყდა ბიჭო. ბავში რამ დაგავიწყდა ბიჭო, ამ ხელა. რა ვიცი, დამავიწყდა. გამაგებია შენ. წადი მერე იქანა იქნება, ისევე სად უნდა იყოს ბავში რა. შენ ხო არ გედეირია ბიჭო. ახლა წევიდე 10 ლარის გულის ფიცევიდე და მივაკითხო. თუ მე შენ გეტყვი და დაამატებს რაღაცას. ჰა მამა მთელი დღე მუშაობდა ცოტა მეტი. ადი ბიჭო გადაშენ. თუ არ გამოვა იყოს ბიჭო რა კაცი. გამარჯობა. რა გიმარჯობ? ცალია? რო არ ცალია, გაჯერებული ვარ. რა რა ხდება ახლა რა? საფიჩხიაზე მინდა არბენა. აა. ოღონდ რა პონტია? გოგო უნდა ვნახო. შევიჯერ მე ამ გოგოს მანქანაში. შენ პატარა ხან 1.5 საათი გადადის, თუმცა ერზე გეიარე ფეხით და რო დაბრუნდები წამოვიდეთ უკან. ფეხით გევიარო. ხო. 120 ლარი უნდა. 120 ლარი რა ტარიფმა დაწერა, რა ვერ გამოთვალე კი, მაგრამ. ბიჭო, მომისმინე ახალგაზრდა ბიჭი ხარ. არა? თვლა კი იცი. აქედან საფიჩხიამდე რომ მივიდე და მევიდე 20 ლარი ხო უნდა? კი. მერე 100 ლარზე ნაკლები სასტუმრო გეგულება, სადმე? ჰა? ნამინდომა ბიჭმა პირველი ღამის გატარება ჩემ მანქანაში დადი ბიჭია გამანე მანქანას ეცი. ბიჭო. რა შეფსასვლა თუ უნდა ბიჭო, ფული უნდა გქონდეს ჯიბში. არა ბიჭო, თხორები არიან. გაუმარჯოს, კაი ხარ. გაუმარჯოს. ეს ტაქსები თქვენია, ხო? კი, იმისიცაა და ჩემიცაა. ხო, რა ვიცი ახლა რომლის რიგიც არის, არ ვიცი და ბიჭო ერთი ისა ამნაირი ისა მაგ ახლა რა ქვია. საწყალი ცხონებულ ბაბუაჩემს მივასვენებდით აგერ და გაფუჭდა ბიჭო კატაფალკა რა. ხო და რომ მივაყვანიოთ რა იქნება რომელიმე ერთ ასმანეთს გეგაჩუქებ ძმაო 100 ლარს და აგერ რა ძმაო 1 კილომეტრშია მისაყვანი და ცხონებული რომ მივაყვანიოთ. არა ძმაო ჯერ ერთი ჩვენ აქ ტაქსაობთ და ხალხს ვემსახურებით და ის არა. მერე არც გცალია კაცო და ისე რო გითხრა სიმართლე შენ გენაცვალო ჩემი თავი 100 ლარი ძმაო ცოტა არის მტრის გადაყვანა ცოტა არის 100 ლარი. ბიჭო 1 კილომეტრში თქვა ბიჭო რა. მერე მტარია ის გაზ 100 ლარი ცოტაა ძმაო 100 ლარა დაბეჭევიჯინო მტარი რაფერზე ვიყვანო ახლა რას მეუნებიდი აგერ შემომხედე აქეთ მტარი როა მითო გაძლევ 100 ლარს თუ არა ცოცხალი მაგი 50 თეთრად ამოდიოდა სახლში თუ არ გინდა დგანი არ გეცინი. ამა შეხედე ბიჭო. ტარსაც აღარ ცემა, კაცი იმნაედროდაც და მეოხრე. იაგი საკუთს არ გოუკეთებს. ვაიმე, დევისვენოთ რა იქნება შეკაცო. აღარ შემიძლია ამდენი სიარული. ხომ გითხარ ის მანქანა ბაზართან მიიყვანე მეთქი, ქვეყნის ადგილი იყო გასაჩერებლად. დამიწყებს, ახლა ჯაჯღას დამიწყებს. რა მოხდა მერე? რა მოხდა? შეოჯახაშენებულო და გიხსნე ქოლესტერინი ოუწევს მანქანას. რა მოხდა არ იცი? იმ ფულით რაც დავზოგე გერ ხორცი ვიყიდე და კატლეტი გავიკეთე ხვალ. ხორციანი კატლეტიც არსებულა თურმე მეუნებოდენ ეგერ გვიშინ ბიჭები. უიმე, ჩემი სიკვდილი. უიშე და მე რომ ეკავა დღეს დილას ხელში რა გინდა? უკან უნდა დაუბრუნდე. რატო უნდა? უიმე, ჩემმა სესილიმ ბალი დამაბარა, ენაცვალო. ვაი, არ გეტკიდა არაფერი. ახლა მე უკან მიბრუნდე ბალია. ბალი კი არა, იბალი რო იყოს მე უკან მიბრუნებელი არა. აი, ახლა წე. ეს ვირ. წამოდი ახლა. რა თუნდა გაჩედი ახლა ჯერ დაუფიქრებლად რო იცი ლაპარაკი. რა თუნდა ახლა გოგო მყავს ჩხინკივით არის ბავში ლოცვით გადარჩენის გავს იმას ამბლის კურკა რო გადასდეს არა მე ვიცხას ფეხზიოთ ეგონება და ვინ ახლა მაგნაირები ჩვენ. აი ახლა ნუ ბჟუტურობ კაცე წამოდი დაუბრუნდეთ. ფარდებიც დამავიწყდა რომ ეყიდა. და დამკალით ვიცხავ რა სიკვდილად გინდა ფარდები შემეიხედო ზიმზე ფანჯარა შეოჯახაშენებულო მაგრამ ვიცი რატოც გინდა ჩამოაპარე ფარდებს ზის შუქსა და მენახებ და მერე მავთხოვ ქობულეთში წამიყვანე მზეზე უნდა მივეფიცო იქ. ხლად ხო არ გამოჩერჩეტებულ ხარ. ჩვენ წინ ამ ხელა კორპუსი რო აშტიმეს და გავიწყდა აცი ნელ-ნელა ხალხი გადმოვა აქეთ ჩვენთან. მერე რა გინდა რო გადმოვა ხალხი გადმევიდეს მის კორპუსში მე რას ვაშავ? უიმე ბიჭო კაბა რო გევიხადო მეზობელმა უნდა დამინახოს ფანჯარაში. ვამხედი აგერ შენ რო კაბას გეიხთი თუ ვინმე დაგინახავს თვითონ იყიდე ფარდებს ისე შენ არ მე შენ გაგიხმა თავი მართლა რა დაგავიწყდა მის საქარა რო ვიყავი. უი მის საქარა კი არა. მის იყავით, ვის ღეს იყავი, ახლა ჩემი ხება არ უნდა ახლა ბევრი ლაპარაკი მაგა. კაი ახლა. მოვისმენე. ვერ სადმებრუნები რაც ხამ. წამოდი ახლა კი მივედით მანქანამდე, კი არ ნახევარი საათია გზაში ვართ, მაგრამ წამოდი ახლა მანქანამდე მივედით აგე და რაც ხა პატარა ისეთი ინტიმურმა აზრებმა გამკრა თავში. სულ გამოსულელებულ ამ სიბერე შე პატარა ხო არ დოუბერ რა დროს ინტიმია წამოდი წამოეთრი. განჩედი გო მაცადე. წამოვალ შეხედე მანქანაში უკანის რაცხა სირენიაზე გევიხსენოთ ახალგაზრდა. ხო არ გადარეული ადამიანი რა დროს მანქანაშია წამოდი. გეუნებ აქანა კი არაფერს ვაპირებ შეოჯა გადაუხიოთ ეგერ არის ესე იგი იმნაირი ის ვიცი ერთი ღირე მე ვეფაროთ პატარა ტყეში რავა გასულე და ამ სიბერეში რავა გასულ წამეიღე და ნუ ჩრეტინო წამოდი შენ თუ არ გადიდე როდემდე უნდა იყო გვირი ახლა ვაცალებე აჯეკი მიდი ამ სიბერეში რავა გამოსულ თუ მე იფიქრო ახლა ამახტევს იმის კაპოტი ახლა ხო ხედავ მაცადე ვიმე და რა ფერდა ვაი და გეკითხარი წეგა მოუშვი ხელი მაცადე რავა ყველაფერზე ყვირის რავა ყველაფერზე ჩადები მაგი ჩადები წევედით იმე დედა ღმერთო შენ მიშველი ამის ხელში შენ რას გიზრა მა მაცადე შენ მე მოგიყვანი აგერ დანიშნულების ადგილზე და შენ განახებ მე რა და რა ფერ უნდა. აი განახებ მე რა ფერ რა უნდა და გადამრევ. აი გადეირიე და რაც ხა გადმოდი უკან. უკან რა მინდა კაი ახლა ნუ გადამრევ. შენ განახებ მე შენ. გადმოჯექი უკან. ვაიმე დედა. გადმოდი უკან ქალო რო გეუნები გადადი უკან. აი მე უკან რა მინდა ახლა კაი ახლა ნუ გადამრევ. გადმოდი უკან. ხა დედა. კაი ახლა არ გადამრიო იცი. არ გადამრიო. აჯექი დაჯექი რა არის შეკრული კაცო. ვაიმე დედა სულ გადეირიე ამ ხელში. დაჯექი მოდი. სულ გადეირიე მოკლედ რა სულ გადეირიე. გადმოვბრძანდით თუ შეიძლება ერთ წუთით. უმცროსი ინსპექტორი ილიგია ლოცაბერიძე. თქვენი საბუთები თუ შეიძლება. რაში, ოდოს, რაში. რაშია საქმე და როგორ არ მითხრა სიჩქარეზე გადააჭარბე, უგაჩერებული მანქანით თუ არა? არა ბატონო, სიჩქარეს არ გადააჭარბეთ, მაგრამ არანაკლები დანაშაული ჩაიდინეთ. ტყეში ინტიმური ურთიერთობა იჯება 500 ლარიანი ჯარიმით. რას ველაპარაკებ, კაცო? რას ქვია 500 ლარიანი ჯარიმე რა მოხდა, კაცო, აგერა ვარ ტყეში გაჯერებული. მაგიცნით მეორედ მაშინ არ არის პრობლემა. ტყეში ინტიმური ურთიერთობა იჯება 500 ლარიანი ჯარიმით პირველ ჯერზე. პირველ ჯერზე მეორედ საშემიძლია, აბა რა იყო, მართლა 500 ლარიანი იჯება? ეს დედარგვიანი, დაფხორხმარო ბიჭო, კეცები ცოლია, მაგი, შენი ამის შენი ბრალია, შენ ასალე. იმე დედა, მაინც 500 ლარს, მაინც 500 ლარს ვახდები დედა, შენ ახლა შეიძლება. მამა. შეგენაცვალე, მამა. რა ხარ მამია, შევიჯერები, ეგ ხუტუნა, შენი მამი, მამა მომისმინე, არ დამიწყო ახლა ზედმეტები დაიგენი, რა ქვია. წამო ხალხი მყავს გამზადებული, ბიჭებმა იციან ჩემებმა ყველაფერი, მოდი შევარდეთ ახლა უცბად ეს რა შეგენა. ლამოვა, კაი ცხელები, თავიდან ცივები, მერე ცხელები. ძელი პირველი, მოკლე მეორე, რა ფერაც ვიცი, თქვა. მამა, წამოდი მამა. მე ხო იცი ჯერ ერთი არ სვავ და ისედაც რა არ მინდა ახლა საქმეზე ვარ ჩამოსული. ვირჩევნია სახლში წავიდე, გამოვიძინო, დილიდან ჩემ საქმეებს მივხედო და წავალ ეგრევე თბილისში. ასალე, მამა, ორი წუთი. ესე რა იყო, ბიჭო? გეცინება, მამი მოიგინე მეიზინე, კაცო, სუფრაზე. მას ეშობი, ჩვენც 5-6 ჟიგის მერე, ბიჭების, მამა. აგეჩევ, კაი თბილ ღომს და თავი რო დადვა, ზე თქო, ლამაზად, მამი. მიხედა, არ გამორიცხულია. სამოდი ახლა. თქვა მე ვალაპარაკებ რომ ძალიან დაღლილი ვარ, მირჩენია სახლს წავიდო მართლა დავისვენო რა. ყავა დავლიო მირჩენია ხა იმ ღვინის დალევას იქ კაც. რა იყო ბიჭო შენ გამაგები ერთი ბიჭო ილიკო ლოსაბერიძე გაგიშვე ქუთაისიდან და კე მეტრეველი რატო ჩამომიხვედი მამა იგი გოდა მამა ჩამოუჯდეთ იგი ნაგეუნები მომიკონავი რას გა ბიჭები ვიღლიცინებთ რაც გა ქუთაისურ ამბებს მოგიყოვი ახალს რაღაცეებს შენ თბილისურს მომიყოვი კიდევ რა ხდება იქით და თბილისურ ამბებს მერე მოგიყვები ეხა გზაში არ შეიძლება მაინდა-მაინც ყანწით ხელში უნდა მოგიყვე იქეთ ყველაფერი არის რიგზე რა რავი ერთადერთი რაცა საგანი შემეტენა ერთი და დანარჩენი არაფერი ისე. გადააბრე მამა შენ ბიჭო შენ რანაირი ჩემი მოვჭიქარ ბიჭო ვერ გევიგეს შენ იღლის რო ვიყავი ბიჭო ორი გოგო შეტენვა ევიცილე თავიდან და გამოსტის შეტენვა რა უბედურობაა ბიჭო რაფერ ვერ მოაგვარეს იმო ის სწავლის ფული გედეიხადე რო ჩაგერიცხე? კი ეგრევე შევიტანე აღარ არა. ხო, კაია რო შეიტანე, მაგრამ ტელეფონი გააკეთე? არ მქონია გაბუჭებული. მერე თუ არ გქონია მამა გაბუჭებული დეგერეკა ერთი და მადლობა მაინც გეტყვა ბიჭო იმას ხوار გეუნები მომიკითხე და რა შობი რაფერ ხარ და იგი მითხარი თქვა კიდე თუ არ მაინც უნდა მამიშალო ნერვები არ ჩამოდიხარ თქვა ჩემოსულ ხარ ბიჭო მომისმინე აგერ რისი თქვა მინდოდა იცი რამდენ ხარ გინდა ასე მარტო რო იყიალო რა პატარა დასტაბილურდები მამა მე იყვანე კაი გოგო ბიჭო მეც გამახარებს იმ შვილიშვილები რაც გამავიდა შენს გეიხარებ და იგი რა ქვია კი ფოთაშორის დავიწყე ეგ ამბავი და ყავს შეყვარებული რა იცი რას ველაპარაკებ შენ გენაცვალა ვის გოუზიარო შენ გეხუტუნე მამა შენ ჩემი ჯილა ხარ შენ მაინც ხო იცი მამი სადაური გოგოა მამა? თბილისელი. გა. ამითხარი ბიჭო? თბილისელია. ბიჭო, მაგაი რაღაცას ბიჭო, რატო მეუნები მასე რესკად ბიჭო? გვიჟდე მაინც. აი გოგოა, არ ინერვიულო შენ. ბიჭო, მომისვინე, აგერ ბიჭო, მომისვინე, ნუ გიყვარს ეს დაუფიქრებელი ლაპარაკი. შეკედი არ მინდა ერთ თბილისელი და იგი ახლა გამანებე თავი. ეგერ ბიჭო, იმენაირი გოგო მყავს შეჩეული შენთვის. მაგარი გოგო, ბავშვი ჯერ მერი ახლა რო გადახედოს იმო დედა ქუთაისელი, შენ დედა ქუთაისელი ხარ, მამა იმას ქუთაისელი, შენ მამა ქუთაისელი ხარ. წმინდა ქუთაისური ძმაო სუფთა. ქუთაისური ოჯახი გეკნებათ, მამა კამფეტებით, მამა. შენ რას აკეთებ ახლა გოგოს მირიგებ თუ მაჯვარებ ერთი რა მაგებია? გედა ბიჭო. ავიდე სახლში რა დაღლილი ვარ ხო გეუნები. და სახლში ბიჭო შენ რაც ხარ სხვანაირად აბა ძალიან შეცვლილი ხარ შენ სახლში კი აგე წამოდი აქ. წამოდი მე შენ უნდა დაგაყენო გზაზე მე აგანა შენი მკურნალობა თუ არ დავკარი ერთი 5-6 დღიანი მამა ჩვენ რაც ხარ შენ შეცვლილი ჩამოყვედი მამი. შეგენაცვალო ჩემი თავი. აუ მამა რა ანეკდოტი უნდა მოგიყვე. არ მინდა შენ გენაცვალე, არ მინდა ანეკდოტი დაისენი. შენ რით ვერ გამოხვედი ამ ჭიჭიკია და ბიჭიკია სასაკისად. აი ანეკდოტი დაზეპირებული. მამა რა აფერი ანეკდოტია. 25 პრიბორი, 25 პრიბორი. წამოდი მამა, რა კაი დროს ჩამოხვედი მამა შენ გენაცვალე, ამიგოს ვენაცვალე. არ ქუთაისობა მამა, შეხედი ახლა შევიდით აგერ მამა უცებ თაბამს გაჭრა. კაი ლუდი დაარქე მამა, ნახე რაფერ მოხვიდე ხოძე. არა, ლუდი არ დამილევია, რამდენი წელია ვინც. მამა, არა, ისა წავიდეთ სახლში დავისვენე. კარგი მამა, ბიჭო, რას დამიჯერე, რომელი წააგე გეუნები? შემოდი ორი წელი. არ მინდა, არ მშია, ჭამე რომ მოვდიოდი რიკოძე გამოვდიოდი და ევ. შენ გენაცვალე მამა რა. კიდე კაი რო დაგიჯერე და წამოყევინო რა. დავიდოდი ახლა დავიძინებდი არაფერი განსაკუთრებული. რა შობი, რას? რა ვიცი, აქ ევარ აგერ რა. ჩამევედი, აღარ წავალ, მე იქით კაც ვაკეთ ვარ და გამეიარე მერე როცა გინდა რა პრობლემა. გენაცვალე მამა. გაგიოჯე, ნო. ესე იგი ბიკეტიას კაბაბს არ მოუბრუნებია, მაგრამ ერთ ქუთაისელი ჯერ არ არსებობს. არა, მამი, აბა გენაცვალე. ბოლომდე. ოჰო. ჩემი მეუღლე მირეკავს. ოჰო. იმდენ კი რა ალბათ ღლავი და ვეშაპ. ხო, ჩემო მეუღლე. ფანჯრიდან გადმევიხედო? კაი, ახლა დამანებე თავი. ყავას ვსვამ გამიცივდება. ა? მეიცა ხო, მეიცა მოვა. აუ და ნეტა ის გამაგები. შემაწუხა ამ კაცმა. ხო. აგერ ვარ. შენ სად ხარ? მანქანა მიიყვანე? კაი, ახლა ნუ მატყუებ. ჰა? მომოდი. ამოდი ჩქარა, ჩქარა. ჩქარა, ხო? ეტა. ეტა. რა მანქანა მიიყვანა? არ გოუდის ზიპი-ზიპინი. რო გევიჯგიმები მერე დამინახოს ჩემმა მეზობლებმა. ედერე? თალიკიამ დამინახოს. ვაიმე, რა ბედნიერი ვარ. ოხ, დედა. აა? ეინახე, ქალო, ხედავ. თუ ხედავ, ეი. დევინახე, ჩემო სიყვარულო და ეგ მართლა შენი მანქანაა? დედა, მართლა ჩემი მანქანა არის, აბა, ვისი არის? ზღვის მანქანას დაგინახე, დავიშავე. შენ გენაცვალე მე. მოდი მეიხსენე. ნოუ, აბა, ხელ დაჯეგი მანქანა. შეგები ახლა. ხო? აჰა. რომ მიზახოდი უზიარო, ტყუილამდე ეთრები. უიმე დედა. აქითო, იქითო, თავისთავად გაინტერესებს საიდან ხო მაშინა? არა, მატყუებ. რას გატყუებ, გოგო? მატყუებ. გეუბნები სიმართლეს, გეუბნები თქვა. გეტყვი ახლა. ხო. თევზავობ? ხო. დაკრა ანკესზე და ოქროსთევს. ამე მიყვანე და რას ვეთყობი ახლა ოქროსთევს? სურვილი მთხოვე რას ხა მე ვთხარი ასე იქნება. კაი ახლა, კაი. ოქროს თევზი არა ეს ვერცხლის ბაყაყი, კი რავა ჩერჩეტობს ამ ხელა კაცი, რავა ჩერჩეტობს. შენ არ გიჯერა მე რომ არ მჯერა, დეიფიცი აპა. დეიფიცები არა, შეკადე. ამას ხედავ ეს რა. ეს რა? დედა. რა არის ბიჭო ეს? კამფეტები იგივე ჩემს სახეს. დოლარები. დოლარები, აბა მონღოლური ტუგრიკია, ვა. დედა რა გავქნა ახლა? წყალი შემომასხით ვიღაცამ, წყალი შემომასხით ვიღაცამ. დედა სიზმარში ვარ. ეს რა არის? ხო, მთელი ბაგაჟნიკი სავსე ვარ, ხო? მთელი ბაგაჟნიკი სავსე არის მაგნაირები სულ დაპაკებული. უი, რა. მიზახი ახლა შენ ბელეგვერა და ქმარი და სათევზაო და ორი კარასის გულისთვის და ეთრევე იქიდაო. ვარ მაგარი თუ არა? აიმე, მაგარი ხარ, აბა აღარ ჩემო სიყვარულო გინგი ხუტუნე მე. მაგრამ შეხედე? რა? შეხედე. თავარი არ გინახავს ჯერ შენ. თავარი? თავარი. ეგ რა არის ახლა ნუ გადამრევ მართლა. წამოდი საზინდებელში. აა? მოდი საზინდებელში და რაც არის მთავარი ნახავ აგე. დიდო! გამარჯობათ ქალბატონო, კეთებად. ხო არ დაგეხმაროთ. 6 ბავში ყავს და მე რა დავეხმარო, რა დინა. ესი ადამიანს მადე. გაუმარჯოს, ჯიჯიგია. ოხ, მე ვიდა ჩემი შორის მაძიებელი. რა ხარ, ვიჯი, რა შევ? რა ვიცი, ესე ვარ რა. რა იყო? შალიკიას დაბადების დღეა, ბიჭო, ზეგ და. მე რა იყო დაბადების დღეაო, რა ფერ ჩამოგტირე სახლისგანი რა. მაგი რომ მოგდა, შე ვერ გედეიტან ალბათ მაგას. ე ბიჭო, ნუ ღლიცინობ და ღლიცინობ რაღაცას ამ კალაკაცი რა. ფიქრობ, ბიჭო, რომ რა ვაჩუქოთ ამ კაცს ახლა რა, 50 წლის ხდება. რაღაცა ვაჩუქოთ, მინდა დასამახსოვრებელი და ვერაფერი ვერ მე ვიფიქრე. ბიჭო, გაგიჟებული ვარ 3 დღეა ვათენებ მაღაზიებში. შენ გვიან დაგეცხრა. ახალი წლის ვერ უბრალოდ გვეშვა მაღაზიებში. რა თუნდა ბიჭო, მაგდენი ფიქრი, რა იყო ბიჭო? დაბადების დღის საჩუქარი ვეღარ მევიფიქრო. დავარდეთ ეგერ უცებ. დილა სხვა არ კაი ვისკი უყიდოთ, ან კონიაკი მაგარი. აი რამე სუნამო და დამთავრდა, ბიჭო, რა ვისკი და რა კონიაკი, ამხელა კაცი ხარ, ჩერჩედი ხარ. მეორე დღეს მახმელიანზე ვისკი დალევ და დამთავრდა მოგჭამა ჭირის წიო. მეორე ის იმ სუნამოს დეისხამ და გამეილეო. მე მინდა რაღაცა დასამახსოვრებელი, ბიჭო, ნახევარი საუკუნის გახდა კაცი. და რაღაცა რო დავამახსოვროთ, ძმაკაცები ვართ. მევიგე, კაი, მე ვიფიქროთ, მე რა იყო, ბიჭო? ვერ მე ვიფიქრე, მე აგერ მე გეტყვი აგერ, შეხედე, მაგარი. შარვარ კოსტუმი უყიდო ძმაო, ხო ის რა ვერ გიждდება, მაგი ამ შარვარ კოსტუმი მოწკეპილი რო დადი. სახლში შარვარ კოსტუმი დადის, პროსტო შუსტები აცვია ფეხებზე ძმაო. შარვარ კოსტუმი მაგას ჩვენ ვაჩუქოთ 91 წლის რო გახდება მაშინ. იქეთ გამოადგება, იქეთ კაი ჩაწყვილები უყვართ, ხო იცი და 60 წელი კაპა რა. კაი, არ მოგწონს შარვარ კოსტუმი, მაგარი, კი ბატონო, სხვას ვერ ვიფიქრე, იგი რა ქვია? ის უყიდოთ ბიჭო, რა ქვია იმას, ვაუჩერი, რაღაცა მაღაზიის და იმდეს ხო არა, რაც ხა. რა ვაუჩერი ბიჭო? შალი კი არ ჩუქნით, მაგრამ ვაუჩერი არა ობლიგაცია კიდე. შენ ვერ ახარ გაგა ბიჭო. მაშინ ძმაო რა გინდა ახლა ვერ გევი, მაშინ გაკითხოთ ვაფშე რა უნდა თვითონ ძმაო და იმის ვიღებდი და ვარჩიო ძმაო და უყიდოთ რაც უნდა. ჭიჭიკია ბიჭო, რა შეშეტო ამხელა კაცი ხარ. რა საჩუქარი არის მაგი კაცს თუ ეუბნები რა უნდა გაჩუქო? სიურპრიზი ხო უნდა იყოს ბიჭო რაღაცა ბიჭო. რა შეშეტო ამხელა კაცი და უფიქრი რატო ლაპარაკობ? ბიჭო, რა აბა რამდენი ვერსია ვთქვი ძმაო, ეგი არ მოგწონს, იგი არ მოგწონს, არაფერი არ მოგწონს ძმაო და რა ვერ გევიგე ძმაო. ბიჭო, რა ვერ გეიგე შენ? კაცი ხდება ნახევარი საუკუნის. რაღაცა მინდა დასამახსოვრებელი იმას, რომ დაამახსოვრდეს და ძმაკაცები ვართ და რაღაცა დასამახსოვრებელი ვაჩუქოთ. რატო ვერ გეიგე? ეგი ბიჭო, ამხელა კაცი ხარ. მე ვერ გევიგე, კიდო მაგის დედა ვატირე, მე გითხარი აგერ 10 ვერსია და მაინდა-მაინც დასამახსოვრებელი და რო არ დაავისხნესო და მაშინ ძმაო ავდგეთ და თუ მაგარ დაავისხნეს, მაგის ყურებაში შენ რა მითხარი მე? არ გამიგო რა შენ შენო ბიჭო, ამხელა კაცი ბიჭო, შეხედე ბიჭო.